რისთვის მიმატოვე ადამიანი. მე ვარ ნათელი, მაგრამ თქვენ ვერ მხედავთ. მე ვარ გზა, მაგრამ თქვენ არ მომყვებით. მე ვარ ჭეშმარიტება, მაგრამ თქვენ არ გჯერათ ჩემ. მე ვარ სიცოცხლე, მაგრამ თქვენ არ მეძებთ მე. მე ვარ მოძღვარი, თქვენ კი არ მისმენთ. მე ვარ უფალი, მაგრამ თქვენ არ მემორჩილებით. მე ვარ თქვენი ღმერთი, თქვენ კი არ მევედრებით. მე თქვენი ყველაზე საუკეთესო მეგობარი ვარ, მაგრამ თქვენ არ გიყვარვართ მე. და თუ თქვენ არ ხართ ბედნიერნი, მუდამადანაშაულებთ მე. რისთვის მიმატოვე ადამიანი? რისთვის მიაქცია ზურგი შენს მოყვარულს? რატომ დაემონე მტერსა ჩემსა? გაიხსენე, შენთვის ზეციდან გარდამოვედ. გაიხსენე, შენთვის ქალწულისაგან ვიშვი. გაიხსენე, შენთვის შვილი ვიყავ. გაიხსენე, შენთვის თავი დავიმდაბლე. გაიხსენე, შენი გულისთვის გლახაკი ვიყავ. გაიხსენე, შენთვის მიწიერად ვიცხოვრე. გაიხსენე, შენი გულისთვის დევნა გადავიტანე. გაიხსენე, შენთვის ბოროტ სიტყვაობა, დამცირება, შეურაცხყოფა, გინება, წყლულები, მერწყვა, მუჯლუგუნები, დამამცირებელი ბნებანი ვიტვირთე. გაიხსენე, შენი გულისთვის უსჯულოთა თანაშევირაცხე. გაიხსენე, შენთვის დამამცირებელი სიკვდილით მოვკვდი. გაიხსენე, შენი გულისთვის დაკრძალული ვიქმე. სასუფევლიდან ჩამოვედ, რათა შენ ამეყვანე იქ. თავი დავიმდაბლე, რათა შენ ამემაღლებინე. დავგლახაკდი, რათა შენ გამემდიდრებინე. შეურაცხყოფილი ვიქმე, რათა შენ განმედიდებინე. თავი დავიწყლულე, რათა შენ განმეკურნე. მოვკვდი, რათა შენ გამეცოცხლებინე. შენ შესწოდე, მე კი შენი ცოდვა ვიტვირთე. შენ დამნაშავე ხარ, მე კი დამსაჯეს. შენ მევალე ხარ, ხოლო მე ვალი გადავიხადე. შენ სიკვდილ მისჭილი ხარ, მე კი შენს მაგივრად მოვკვდი. ამისკენ ჩემმა სიყვარულმა და გულმოწყალებამ მომიწოდა. მე არ შემეძლო მომეთმინა, რომ შენ ასე გეტანჯა. თუ შენ ამ ჩემ სიყვარულს უარყოფ, სიყვარულის წილ სიძულვილს მომაგებ. ჩემს მაგივრად ცოდვა შეყვარებია, ჩემს მაგივრად ნებებს ემონები. რა ნახე ჩემში სიძულვილის ფასი? რის გამო არ ქსურს ჩემთან მოხვიდე? სიკეთეს ეძებ, ყველანაირი სიკეთე მე მაქვს. ნეტარება გინდა, ყველა ნეტარება მე გამაჩნია. სილამაზე გინდა, ვინ არის ჩემზე ლამაზი? ღირსება ქსურს, ვინ არის ღვთის ძეზე და მარად ქალწულის ძეზე ღირსეული? სიმაღლე გინდა, ვინ არის სასუფევლის უფალზე მაღალი? დიდება ქსურს, ვის აქვს ჩემზე მეტი დიდება? სიმდიდრეს ეძებ, მე მაქვს ყველანაირი სიმდიდრე. სიბრძნე გინდა, მე ვარ სიბრძნე ღვთისა. ნამდვილი მეგობარი ქსურს იპოვო, ვინაა მასზე მეტად გულწრფელი და მოსიყვარულე მეგობარი, რომელმაც სულითვისი დასდო ყოველთათვის? დახმარებას ეძებ, ვინ დაგეხმარება ჩემს გარდა? კურნელს ეძებ, ვინ განგკურნოს ჩემს გარდა? სიხარულს ეძებ, ვინ მოგცემს სიხარულს ჩემს მეტი? წუხარების დროს ნუგეშს ეძებ, ვინ განუგეშებს ჩემს გარდა? სიწნარეს ეძებ, ჩემთან ჰპოვებს სულის სიწნარეს. მშვიდობა ქსურს, მე ვარ მშვიდობა სულისა.
სიცოცხლეს ეძებ, მე მაქვს წყარო სიცოცხლისა. ნათელს ეძებ, მე ვარ ნათელი. ნუ თუ გზას ეძებ, მე ვარ გზა. წინამძღოლს ეძებ, მე ვარ ერთგული წინამძღოლი. რატომ? რის გულისათვის არ გსურს ჩემთან მოსვლა? ნუ თუ ვერ ბედავ მოსვლას, აბა ვიღასთანაა უფრო ადვილი მისვლა. თხოვნა გერიდება, ვის უთხარი უარი, ვინც რწმენით მომმართა? ნუ თუ შენი ცოდვათა სიმრავლის გრცხვენია, ჩემი გულმოწყალება გაცილებით მეტია. მოვედით ჩემ და ყოველნი მაშვალნი და ტვირთმძიმენი და მე განგისვენო თქვენი.